ხელისუფლება რეაგირებს. მთავრობა არჩევნებამდე საჯარო მოხელეების სამსახურიდან პოლიტიკური ნიშნით დათხოვნაზე ფაქტობრივად მორატორიუმს აცხადებს. უშიშროების საბჭოს, უწყებათაშორისი კომისია, ადმინისტრაციულ სტრუქტურებს მოუწოდებს არჩევნების დასრულებამდე შეაჩერონ შემცირების პროცესი. კომისია სახელმწიფო უწყებებს რეკომენდაციას იმ მოტივით აძლევს, რომ თავიდან იქნა საცილებული პოლიტიკური ნიშნით გათავისუფლების შესახებ არსებული საფუძვლიანი თუ უსაფუძვლო ბრალდებები. ჩვენი საუბრებით ორი კვირის მანძილზე ისმინებოდა, რომ მე ვფიქრობ, რომ ყოველივე ამას პოლიტიკური მოტივი უდევს საფუძვლად. საქართველოს ძიუდოს ფედერაციის უცხოეთთან ურთიერთობის კოორდინატორის სოფო ცირეკიძე, რომელიც ფედერაციაში 2008 წლიდან მუშაობდა, ოლიმპიურ ჩემპიონ ზურაბ ზვიადაურთან მეგობრობის გამო გაათავისუფლეს სამსახურიდან, რომელიც თავის მხრივ პოლიტიკურ გაერთიანება ქართულოცნებაში გაწევრიანდა. ამირეკა გენერალმა მდივანმა შევედი მასთან და მითხრა, რომ ხოშებს დაიწყო ძალიან ცუდი ამბებითო და ეცირაო სამწუხაროდ ჩენი და ზურა ზვიადაურის სატელეფონო საუბრები მოსმენილიაო დაფიქსირებულიაო და მე უცებ დავასწარი რომ ანუ მე უნდა წავიდე სამსახურიდან და დავტოვო ხო ჩემი ადგილი ხო და კი სამწუხაროდ ეს ესეაო პოლიტიკური ნიშნით სამსახურიდან გათავისუფლების საკითხი მთავრობის აქილევსის ქუსლი გახდა სპეციალური განცხადება დღეს შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილემ გააკეთა აუშვებელი და განუსაწინააღმდეგე ყოა საჯარო მოხელეების სამსახურიდან გათავისუფლება მათი ოჯახის წევრების პოლიტიკური შეხედულების გამო ესეთ სასახა და შემთხვევები სადაც ესეთი ნიშნები შეიძლება იკვეთებოდეს უნდა გახდეს შესწავლისაგანი საპარლამენტო უმრავლესობის წევრები უწყებათაშორისი კომისიის გადაწყვეტილებას მხარს უჭერენ ამასთან აცხადებენ რომ სამსახურიდან პოლიტიკური ნიშნით საჯარო მოსამსახურეების გათავისუფლების არც ერთი დადასტურებული ფაქტი არ არსებობს უნდა ხაზგასმი ვთქვათ რომ არც ერთი დოკუმენტური არგუმენტირებული მტკიცებულება აი ესეთი განაცხადების ჯერ ამ სამოქალაქო სექტორს არ წარმოუდგენია პოლიტიკური ნიშნით ჩინოვნიკების სამსახურიდან დათხოვნის არაერთი ფაქტია შესული საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოში ორგანიზაციის დირექტორის ეკა გიგაურის განცხადებით საუბარია რამდენიმე ათეულ შემთხვევაზე ჩვენ ვიღებთ ინფორმაციას ამ პოლიტიკური ნიშნით გათავისუფლებებთან დაკავშირებით ზოგი ფაქტი არის დადასტურებული ზოგი არა მაგრამ ჩვენ საბოლოო ანგარიშს სულ ცოტა ხანში შემოგთავაზებთ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ფაქტობრივ მასალას დასკვნის სახით ერთ თვეში წარმოადგენს.